მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტაროს დასტა. ასეთ თემაზე, მთელი კვირის პროგნოზი. როგორი იქნება ეს კვირა? როგორი ენერგეტიკული ველი იქნება თქვენთან მიმართებაში? ზოგადად. Ava vnachot, garantias vervizlevi, rom ovel tkventaganze astruldeba es informatsia, vinaidan es ari saġaro gašla. Tutken mogesurobat personalurat informatsiis gageba, mašin, unda damireko da damigavširdet, razedats videos bolos bugasenebt. Ese igi, kviris informatsia zogadat tkventan mimartebaši, rogori ikneba. Piradi urtiertoba. Mtheli kviris prognozi. Rogor chans tkveni piradi urtiertoba? Ara, sanapirad urtiertobaze gadavidodet. Jer zogadat vnachot. Mtheli kvira. Rogori khasiatis ikneba? Rogori energetika ikneba mtheli kviris ganmavlobashi? Pozitiuri tu negativuri? Aba vnachot. Rogori ikneba mtheli kvira tkventan mimartebashi? Შევხედოთ. Აქ ამოვიდა თასების მეფე. Თასების მეფე, აქ ჩანს ემოციები, დაბნეულობა, უნებისყოფობა, საქმის დაწყება და ბოლომდე არ მიყვანა. Გრძნობებში გრძნობების გამომჟღავნება, მაგრამ არამდგრადი გრძნობები და არამყარი გრძნობები. Უნებისყოფობა ვთქვი, მგონი, ხო, უნებისყოფობა, მაგრამ არის რაღაც გარკვეულწილად წარმატების შანსიც. წარმატების შანსი, რომელიც უფრო წარსულიდან მოყვებათ. Თქვენ უკვე ხართ, ასე ვთქვათ, რაღაცისთვის მიგიღწევიათ, მაგრამ როგორც ასეთი, აი ეს კვირა იქნება რაღაცნაირად მოდუნების, მოშვებულობის, ცოტა არ იყოს დეპრესიული ნიშნებიც იქნება, უნებისყოფობის, გრძნობებთან მიმართებაში სისუსტის და რაღაც ჩარჩოებში საკუთარი თავის მოქცევის. Იცით რა, აი თითქოს გინდათ რომ რაღაცა გააკეთოთ, ხო, მაგრამ ვერა ბავთ თავს. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია შეიძლება იყოს. Მთელი კვირა მოკლედ აი ესეთი განწყობით იქნებით თქვენ. Აბა ვნახოთ ერთი პირად ურთიერთობაში რა ხდება. დავკონკრეტდეთ ეხლა ცალკეული სფეროებით. Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი აი ამ კვირაში. Მთელი შვიდი დღის განმავლობაში, რასაც თქვენ გეგმავთ. Პირადი ურთიერთობა. თქვენს წინაშია სალვადორ დალის ტარო. Საერთოდ ვერიდები ამ ტაროს, ძალიან ისე ხშირად აი ესე აფიშირებას და ხშირად გამოჩენას, ვინაიდან ძალიან მეძვირფასება და როცა ადამიანისთვის რაღაცა არის ძვირფასი, იმას ასე რომ ვთქვენ მის რესურსებს ასე არ ანიავებს. Მაგრამ დღეს როგორც გამონაკლისი, როგორც კვირის პირველი დღე, რაღაცნაირად მინდა რომ გაგანებივროთ. Კი ბატონო, ვნახოთ ახლა პირადი ურთიერთობა ვნახოთ. Პირადი ურთიერთობა. Პირად ურთიერთობაში რატო ჩანხართ ესე დათრგუნულები, დეპრესიულად? Რა მოხდა? წავიდა თქვენგან? იქნება არ არის ეს ძალიან ისეთი სერიოზული დაშორება და სერიოზული წასვლა? ვნახოთ აბა როგორ ხედავს. Როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში სალვადორ დალის ტარო პირად ურთიერთობას? Თქვენი დარდით, როგორ მოიქცეს, როგორ მოიქცეთ? არიცით რა გზას დაადგეთ? არიცით? აბა ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს, რას აპირებს? ჩაფიქრებული პიროვნება, ეს ურთიერთობა, ერთი წამით მეორე არკანსაც ამოვიღებ ამასთან ერთად. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ დამოკიდებული ხართ ამ პიროვნებაზე. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ერთგვარი დემონია, გინდათ გაჩვენოთ, აი ნახეთ. დემონი, რომელიც გათამაშებთ თავის ჭკუაზე.
Kidev shegaxsenebt, demonies ar nishnaws ragatsa aseti rkebiani da kudiani da bezuebiani katsi igos. Ara, demoni ari qelaperi is, rats gvimorchilebs. Tken ar khart tavisupali. Tavisupleba ar nishnaws, rom tavisuplat dadiodet kuchashi. Tken ar khart tavisuplat, tken khart damokidebuli, tkveni azrebi, tkveni emotsiebi trialebs erti adamianis irguliv. Romelits am shemtkhovashi tsarmoadgens tken tskhovobashi rogorts demoni. Energeticul cancarebi, negativul energeticul cancarebi. Și eu nivrat cargat șezlu aiam demon ma am pirovnebam, romelis tavis mhrivat șeprobilia, ici demonit. Espirovneba șeprobilia tavis mhriv, ai am demonit, da. Mastan da hlovebit, ho, mastan da hlovebit, ai energia ca demovidat kvenzedat. Tkven picropt mase. Am pironebam șezlu tkveni damonebat, tkveni gusnobebis damonebat, tkveni gusnobebis dabqroba, ase vtkvat, tkveni fikrebis dabqroba da moitsva mtlianat mteli goneba. Vnakhot aba tkven albat gainteresebt ekhla am pironebis nabijebi tkvengen. Am pironebis nabijebi tkvengen. Am pironebas ratkma unda didi interesi aqt tkvengan. Didi interesi, შენ ივრად კარგად გრძნობს თავს თქვენთან, უბრალოდ რა არის, იცით, ეს დროებითი გასვლა არის ერთგვარი ეშმაკური მანევრი მისი, რომ უფრო დაინტერესდეთ და მანაც დაინახოს თქვენგან აი ეს რაღაცა მიჯაჭულობა, თქვენი გრძნობები და მას უნდა რომ მოდი თქვენ გადადგათ ნაბიჯი მის მიმართ გესმით. ამიტომ ამაზე დაფიქრება გმართებთ თქვენ. ნახეთ. Ak khedavt kheleps, es tkveni khelebia, romelits mizdevs am demons. Tkven ukan gaekidet ekhla am demons. Es demoni midis tkvengan, droebit ari gasuli, magram tkven mizdevt mas. Ara, ar tsakhvide chemgan. Ragas ai eseti informatsia ismis amarganidan. Kargit, ekhla es iqo zogadi, zogadi informatsia pirat urtiertobasan dakavshirebit, chemne gadavidet cariera, business, finanțe. Cariera, business, finanțe. Teligviris, rugurhedas, teligviris, ganmolobaji, tkvens finanțu, tkvens armat ebul mușaobas, rasperoșit hart, rugurhedas. Tkven ekhla am etapze imdenat khart datrgunuli ai am tkveni piradi sagitkhebit rom ai arts kindat ro ifikrot sva rameze itsit da am dros unda gaitvalisinot tkven rom mtlianat ai am charchoebshi khart mokceuli ai am gznobebis charchoebshi da sheileba dagizaraldet tkveni finansuri mdgomareoba es gaitvalisinet gaitvalisinet teli kviris ganmavlobashi meti zalisxmeva gamoichinet თქვენი ფინანსური მდგომარეობის მიმართ. Აქ გამაფრთხილებელი არგანი წამოვიდა, რომ თქვენ ფინანსურ, კარიერულ საქმიანობას მიაქციოთ ყურადღება. მიღწეულს ჭირდება გაფრთხილება, მიღწეულს ჭირდება მოფრთხილება და შენარჩუნება. Მაგრამ ეს პირადი ურთიერთობა რაც წეღან გამოჩნდა, იმდენად ძლიერია თქვენი მიჯაჭულობა ამ პიროვნებაზე, რომ აი ხომ გეუნებით, მთელი ყურადღება მიდის იმ დემონისკენ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში და თქვენი საქმიანობა კი ზარალდება. რაღაცები გეპარებათ ყურადღების მიღმა. წყალქვეშა დინებები, რომელსაც ვეღარ აქცევთ ყურადღებას. კვირა, კვირის მთელი კვირის განმავლობაში ყურადღება მიაქციეთ თქვენს საქმიანობას. მოკლედ ასეთი გაფრთხილებაა. ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. ჯანმრთელობა. როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას მთელი კვირის განმავლობაში? მთელი კვირის განმავლობაში, აბა რა გითხრათ აბა, თქვენი ყურადღება მიქცეულია იამ პიროვნების მიმართ, რომელიც გადის თქვენი ურთიერთობიდან,
gadis teli tkveni urtiertobidan ragats icit minda gitkha tviton am pironebis dakhasiateba moglet ro am pironeban tvitonats aritsis ra unda midis svagan sadats upro met bednierebas elodeba magram is bednierba jer arts chans es bednierba sad midis dabneuli dabneuli ragats intuiciurat midis aba vnakhot am pironebis da svatashoris ai es emotsieebi es fikrebi თქვენ ჯანმრთელობაზე აისახება, თქვენ ჯანმრთელობაზე ცოტა არ იყოს უარყოფითად. როგორ მოიქცეთ, არ იცით, როგორ მოიქცეთ, რაღაცა გზების ძიებაში ხართ, გზას ეძებთ, როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში, ვერ გარკვეულ ხართ. Da, ai amiti hart დაკავებული გესმით, ცოტა არ იყოს ეს ავადმყოფური მდგომარეობა თქვენი, შეიძლება ითქვას, ai სიყვარულის ავადმყოფობით ხართ შეპყრობილი. Kin, ნამდვილად. Da, ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, მთელი კვირის განმავლობაში თქვენ რაღაცას გეგმავთ, ხო? Ყველა რაღაცას გეგმავთ ამ კვირაში. Ამ 7 დღის განმავლობაში. Ვიღაცას რაღაც შეხვედრები გვაქვს, ვიღაცა რაღაცას ვაპირებთ, ვიღაცა რაღაცის ყიდვას ვაპირებთ, ვიღაც რაღაც მკურნალობის ჩატარებას აპირებს და ასე შემდეგ, მოკლედ, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი რაღაცა გეგმაა, ხო, იმდენი ჩანაფიქრია. ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი ამ კვირაში. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ცოტა არ იყოს შემდგარი ადამიანის ჩანაფიქრია. არ არის ეს ჩამოყალიბებული გეგმა, ჩამოყალიბებული მიზანი, ჯერ ჩამოყალიბდით ბოლომდე. Გაითვალისწინეთ წყალქვეშა დინებები, გათვალეთ შორს კარგად ყველაფერი თითოეული თქვენი ნაბიჯი. Როიტყვენ უფრო გაიზარდეთ. Უნდა გაიზარდოთ აი ამ რა ქვია, აი ამ თქვენ ჩანაფიქრში დახვეწეთ კარგად ეს თქვენი ჩანაფიქრი და მერე დაიწყეთ მის განხორციელებაზე ფიქრი. აბა ნახოთ ამ ჩანაფიქრის განხორციელების პერსპექტივა. Am ჩანაფიქრის განხორციელების პერსპექტივა. Იცით რა არის, ამ ეტაპზე თქვენ მზად არ ხართ. Ამ კვირაში ეს ჩანაფიქრი ვერ განხორციელდება. არ ხართ თქვენ მზად, არ არის ეს თქვენი მდგომარეობა მობილიზებული, რომ ეს ჩანაფიქრი განხორციელდეს. Თვითონ სიტუაციაც, არამყარი სიტუაცია და ჯერ შექმნით სიტუაცია ისეთი, რომ თქვენი ჩანაფიქრი შესრულდეს. Არ არის სიტუაცია, არ არის ეს ატმოსფერო, რომ ეს ჩანაფიქრი შეგისრულდეთ. მიხვდით ხომ? Რაღაცა უნდა გააკეთოთ, რაღაცა უნდა იაქტიუროთ. Და ზოგადად მოდით ვნახოთ ახლა მინიშნებები რაც შეიძლება გამოჩნდეს აი ამ 7 დღის განმავლობაში, ამ კვირას, მთელი კვირის განმავლობაში. მინიშნებები რომელმაც უნდა მიგანიშნოთ თქვენ სამომავლოდ რაღაც კარგ ამბებზე. აბა ვნახოთ, კარგ ამბებზე გავამახვილოთ ყურადღება, ჩვენ ცუდი ამბები არ გვინდა. მოდით ნახოთ კარგ ამბებზე მინიშნებები ამ კვირაში. არის შანსი, რაც თქვენს ხელთ არის. რაც თქვენს ხელთ არის შემოკარგო, დადიხართ დაბნეული. დადიხართ დაბნეული, აი ზოგადად მართლაც ეს კვირა ცოტა არ იყოს ყველასთვის მძიმე იქნება. აი ცხვირწინ რომ ქონდეთ შანსი, იმას ვერ დაინახავთ გესმით, რაღაც აი ესეთი კვირაა. შანსების ხელიდან გაშვების კვირა გესმით, ამიტომ მეტი სიფხიზლე, მეტი ყურადღება გამოიჩინეთ. Და ვნახოთ აი ამ შანსს რა სახის ბედნიერების მოტანა შეუძლია. დიდი წარმატების მოტანა შეუძლია. დიდი მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით ამას ხელს უშლის თქვენი ეხლანდელი განწყობა. Თქვენი ეხლანდელი განწყობა. Მოდი ვნახოთ ახლა, მე მინდა რომ ესე იგი ნახაცნაირად ტარო დაიჭირა იმ ადამიანების ბედი.
ადამიანის ბედიც აიკითხა, ვინც დღეს არიან რაღაცა ისეთ ჩიხურ მდგომარეობაში, ჩიხში. Გამოსვლა უნდათ და ვერ გამოდიან. Მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არის. Ვნახოთ გამოსავალი რაშია. Გამოსავალი, ფორტუნა მოვიდა კი ბატონო ძალიან კარგი. Ფორტუნა და ძალიან ლოგიკური პასუხი. Situația რომლიდანაც თავს ვერ აღწევთ, მოითხოვს შემრიგებლობას, დათმობას, მიტევებას, მორიგებას, დიალოგის გზით, სიყვარულის გზით, დაყვავების გზით, გესმით? Აი ეს გიშველით თქვენ ამ სიტუაციიდან გამოსვლაში. Შემრიგებლობა, შემრიგებლური ხასიათი. Მიღება, უნდა მიიღოთ თქვენ აი ეს მოცემულობა, რა მოცემულობაშიც იმყოფებით, ხომ გესმით? Უნდა მიიღოთ. Იმას კი არ ამბობთ, არა მე ამას როგორ გავაკეთებ, არა ჩემი ადგილი აქ არ არის და ასე შემდეგ. Არა, პირიქით, უნდა მიიღოთ ყველაზე საუკეთესო ვარიანტით, როგორიც კი არის მისაღები თქვენთვის. Აი ამ რაღაცა მოცემულობიდან, რასაც თქვენ თავაზობთ სამყარო, აქედან უნდა მიიღოთ ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. Იმიტომ რომ ეს არის თქვენი ვარიანტი. Ფორტუნა არის სწორედ ამ ვარიანტის გვერდით. აი ეს რაღაც თქვენია, თქვენი ვარიანტი იჩარხება, ასე ვთქვათ, რომელშიც არის რაღაცა სინათლეც. აი სინათლე. Აი ამ სინათლეს უნდა წაეპოტინოთ. ეს სინათლე, რომელიც დიდ სინათლეს მოგიტანთ ცხოვრებაში. Ამიტომ იღავით ძალიან ყურადღებით, რისი მიღება შეიძლება აი ამ რაღაციდან, რასაც სამყარო გთავაზობთ აი ამ კვირაში, ამ კონკრეტულ კვირაში. Ძალიან ყურადღებით იღავით. Იმიტომ რომ შეიძლება აი ამ კონკრეტულ კვირაზე იყოს დამყარებული დანარჩენი შემდეგი დღეებიც და შეიძლება თვეებიც. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემოკარგებო, და ლაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწყაბეთ. Თქვენთვის გაიშალა უნიკალური სურიალისტი მხატვრის სალვადორ დალის ტარო, ჩემი საყვარელი და უსაყვარლესი ტარო, რომელიც არის უსაზღვროდ მრავლისმთქმელი, უსაზღვროდ. Და ეს დღეს თქვენ როიტყვენ, აი მოგიწვენით მთელი გულით და სულით. Კიდევ ვიმეორებ, რომ ხშირად არ ვშლი და ხშირად არ მაქვს გამოყენებაში, მხოლოდ ჩემთვის ვიყენებ ამ ტაროს ყოველდღიურად, რომ მისგან მივიღო რჩევები. რა თქმა უნდა, რჩევებზე პასუხები ყველას ჩვენშია უკვე, ჩვენს ქვეცნობიერში, მაგრამ როგორც მეგობარი, აი ესე მესაუბრება მე ეს ტარო, სალვადორ დალის დასთა, აი ეს ტარო. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო კვირის, მთელი კვირის პროგნოზზე. მთელი კვირის პროგნოზზე. ჩვენ განვიხილეთ მოკლედ. მოკლედ პირადული საკითხები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი. ეს გაშლა იყო საჯარო თქვენთვის და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყოველ თქვენ დაგანზე ასრულდება და შესრულდება. ეს თქვენ თვითონ უნდა შეხედოთ თქვენს ცხოვრებას. ვის მიესადაგა ეს ინფორმაცია, რაც გავაჟღერე აი ცოტა ხნის წინ? რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვისაც მოგესურება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და წარმატებული დღე და წარმატებული მთელი კვირა ქონოდეთ. Და იმდენად წარმატებული, რომ ეს კვირა ყოფილიყოს საფუძველი მომდევნო წარმატებების და მომდევნო ბედნიერების. მომავალ შეხვედრამდე.